მოგესალმებით TIAGE-ზე უკრაინის პირველი ლედი ოლენა ზელენსკის სოციალურ ქსელში მიმართვა სავრცელებს. მას სოციალურ ქსელში ბავშვების ფოტოსურათები გამოაქვეყნა, რომლებიც რუსმა ოკუპანტებმა სრულმასშტაბიანი ომის 12 დღის განმავლობაში მოკლეს. უკრაინაში უკვე 38-ზე მეტი ბავშვია მოკლული მშვიდობიანი ქალაქების დაბომბვის შედეგად. ეს რიცხვი შეიძლება ახლაც იზრდება, როდესაც რუსეთის ფედერაციაში ამბობენ, რომ არ იბრძვიან მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ. აჩვენეთ მას ეს ფოტოები. ეს იმ ბავშვების სახეებია, რომლებიც არასოდეს გახდებიან დიდები. აჩვენეთ ეს რუს დედებს, იცოდნენ, რას აკეთებენ მათი შვილები უკრაინაში. აჩვენეთ ეს ფოტოები რუს ქალებს, თქვენი კაცები, ძმები, თანამემამულეები კლავენ ისეთივე ბავშვებს, როგორებიც თქვენები არიან, და თქვენ პირადად პასუხისგებლები ხართ თვითოეული უკრაინელი ბავშვის სიკვდილზე, რადგან აძლევთ მდუმარე თანხმობას ამ დანაშაულს. წერს სოციალურ ქსელში უკრაინის პირველი ლედი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირა და არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.